არგო არაფერი არა. 704 რა თქვით. აჰა. ის არ ჩამიჩე რა. პატროს. მიდი მიყევი. წავედით. გააჩერე. რატო გააჩერეთ ბატონო ოფიცერო? რატო გააჩერეთ? სახელა გვარი. ბაბჯანიძე ივანე. რატო გააჩერეთ? ანევრების წესები და არაფერი არ დაურღვევია, მოყვებით უკანაც. არა, დავაფიქსირებ მეჩვენე. ჩვენ დავაფიქსირეთ, თქვენ გიღებდით კამერით, ყველაფერი გვაქვს ჩაწერილი. არაფერი არ დაურღვევია, რატო გააჩერეთ? არ დაურღვევია არაფერი, რატო გააჩერეთ? როგორ გადავამთ კამერაში გვაქვს ყველაფერი. უკან მოყვებოდი თქვენ ზუსტად და ამას. არა, პრობლემა არ არის. გამარჯობათ. ბატონო ვასილი, როცა მოძრაობთ 18 კილომეტრი არ გამოიყენებს სიმძიმე, სიმძიმები არ გამოიყენებს. არც ერთ ყველგან სიმძიმე გამოიყენებს და სიძველეა. დაფიქსირებ თელ გზას ვიღებდით მოყვებოდი. არა. ავტომატურად პირადი რა? ეს მერამდენი კილომეტრია ბატონო ოფიცერო, ახლა საათზე. 21 კილომეტრი. თქვენი გაჩერებული იყავით და აი. დავამოწეთ და გაგიშვით ახლა. გადავამოწეთ, მაგ დავალიანო პერიმეტრი გამიყვანე. ხელში მოკალათი შეიძლება. არა, არაფერი შენ გზაზე გავუყურე. მანქანასთან არ მოვდივარ. მანქანასთან არ მოვდივარ. დავდეთ მანქანასთან. გამოიწიე ტრასიდან. შორიდან გადავეშლი. გადავამოწეთ. ბატონო ოფიცერო, ეს ჩვენი მანქანა არის, ეს პოლიციის მანქანა. არა, რა პრობლემა არ არის. რატო გააჩერეთ? იქ გაჩერებული იყავით დაგინა. 18 კილომეტრი მანივრე წესები დაარღვია. თქვენ საათს იყავით გაჩერებული, ეგ ვერავდენი კილომეტრი. დავაფიქსირე გამოვყევით. ამან გაიარე, ჩვენ ვერ გავიარე და თქვენ მე წამოხვდით. გადავამოწეთ და ნახო, დავალიანება თუ არაფერია. მანქანას დავწერე. აქეთ გამოდი, აქეთ. მანქანას არ ვეკარები. გვაქვს ბატონო ოფიცერო, ჩვენი უფლებები კარგად ვიცით და გვაქვს აქ დგომის უფლება. გადაიქვა მანქანასთან მოშორებით. მოშორებით ხო? მოშორებით. კალაკე მანქანაში დამდგმ. დაუძახ. რატო ბატონო? ის არ შეიძლება მანქანასთან ის არ შეიძლება.
ადვოკატი გახლავთ ვარლამ ხატრიძე. თქვენი თანამდებობა და სახელი და გვარი. პატრულ ინსპექტორი ვარ. პატრულ ინსპექტორი სახელი და გვარი ისევ? მოგეხარით უკვე ბოლოს. არა, ვერ გავიგე, ხმაურია მანქანის. გაგვიმეორეთ, თქვენ რო წარმოგიდგეთ, თქვენ უნდა წარმოგიდგინოთ მაშინო. არა, არ გითქვიათ არც სახელი და არც გვარი, აფიქსირებდა აგე. გაჩერება სატრანსპორტო საშუალების, როდესაც წარმოსდგებით ძღოლთან, ერთი წუთით ძღოლთან, როდესაც ხდება წარმოდგენა, მაშინვე უნდა მოხდეს ეს ჟარიმაა ბატონო ოფიცერო? რატო რა რისი დააჯარიმე? არა, მე არანაირად არ მოდი აქედან. აქედან მოდი. შემოვძან. დააგვეს მანერეთესები, ეგეთ წოდებული 50-ლარიანი ჯარიმა გამოგეწერა და გადაიხდით 30 წუთის განმავლობაში. არ დაურღვევია. კეთილი მგზავრობა. კეთილი მგზავრობა, მოდი შეფერხებისთვის. მაგალ ყაზაბდანები. აგაძანები. ბატონო ბიძინა, ერთი შეკითხვა მაქვს, ინფო-9 ვარ, ერთი შეკითხვა მაქვს. დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდობას დიდგორობას დასასრულად მარშრუტები წაართვეს. თქვენი კომენტარი მინდა ამაზე პატრულმა 200 ლარიანი ჯარიმები. Ну, ძალადობს პრინციპში მე დაახლოებით ვიცი, ეგ ზუსტად არ დამიზუსტებია ჯერ არა მაქვს ინფორმაცია. Ну, ჩაულებრივი მოძალადე ხელისუფლება და ძალადობას ახორციელებს არადროს ხალხ სასვალებას დღესასწაულის ჩატარების. რაც გააკეთეს ბეშუმში, იგივე სიმეორებენ აქაც. და გამოვიდა ვიღაც პოლიციელი, როგორც ვიდა ნაციონალური მოძრაობის დღესასწაულად გამოაცხადა ეს ყველაფერი. კარგად იყავით, დიდი მადლობა.